რა შეიძენ TL გრუპის სადგომზე 6500 დოლარად? ეს არის 2013 წლის Chevrolet Captiva 2.0 ტურბო დიზელის ძრავით, წინა წამყვანი, გარბენი კი 138 000 კილომეტრია. ავტომობილი აღჭურვილია Kia Hyundai-ის მიერ შემუშავებული ძალიან გამძლე ტურბო დიზელის ძრავით, ხოლო გადაცემათა კოლოფებიდან წყვილში აქვს Aisin-ის იაპონური გადაცემათა კოლოფი. ეს არის ძრავის და გადაცემათა კოლოფის ძალიან გამძლე კომბინაცია. ამ ავტომობილის წვა ქალაქში შეადგენს 10 ლიტრს, ხოლო მაგისტრალზე მისი წვა 7 ლიტრია. ულამაზესი წინა მხარე, ლამაზი უკანა მხარე, ულამაზესი უკანა LED ფარები და უკანა პარკინგ კონტროლი. ჭკვიანი გასაღები როგორც პრიუსს, მაგრამ ამჯერად ოთხივე კარზე. საკმარისი ადგილი უკან, უკანა სავარძლების გათბობა და ჭიქის ჩასადები. შედარებით მცირე ადგილი მესამე რიგში და ჭიქის ჩასადები. სავარძლები და საჭე რეგულირდება მექანიკურად. წინა სავარძლების გათბობა და უკანა ხედვის კამერა. ეს იყო 2013 წლის Chevrolet Captiva 138 000 კილომეტრი გარბენით, 2.0 ტურბოდიზელის ძრავით, წინა წამყვანი. ავტომობილი არის განბაჟებული, იდეალურია საოჯახოდ, ძალიან პრაქტიკულია, ძალიან გამძლეა, მისი ფასი კი სულ რაღაც 6500 დოლარია.